ბარიერი დაბრუნდა კვლავ პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ და როგორც უკვე გითხარით, გვერდება თამაზ შოშიაშვილი, საქართველოს ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრი. მოგესალმებით ბატონ თამაზ და მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ დრო გამონახეთ და გვერდებით პირდაპირ ეთერში. მე ანონსში უკვე ვთქვი, რომ საქართველოს ფრაქციები, ოპოზიციური ფრაქციები ითხოვენ განკარგულების გაუქმებას. საუბარია ნატან აზღაიძის ძმისთვის მილიონ ლარამდე ქონების გადაცემის შესახებ განკარგულებაზე. რატომ ითხოვთ ამ განკარგულების გაუქმებას, რა ეჭვები გაქვთ და რა არგუმენტები იმისთვის, რომ რითიც ასაბუთებთ, რომ აუცილებელია ამ განკარგულების გაუქმება? მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. მინდა აღნიშნო, რომ დღევანდელი მოთხოვნა საქართველოს გაერთიანებული ოპოზიციური ფრაქციების გახლავთ იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რომ მას შემდეგ, რაც დედაქალაქის საქართველოს უმრავლესობამ და ხაზე მინდა გაუსვა, რომ ამაში მონაწილეობა არ მიუღია არც ერთ საქართველოს ოპოზიციონერ დეპუტატს, მიიღო გადაწყვეტილება 23 დეკემბერს გასული წლის და გადასცა ნაზღაიძეების, მოსამართლე ნაზღაიძის ოჯახს 1 მილიონი ლარი. აღმოჩნდა ახალი გარემოებები. ამ გარემოებების აღმოჩენის შემდეგ ნათელი გახდა, რომ დედაქალაქის მერმა დავით ნარმანიამ და თბილისის მერიდან შემოსულ დოკუმენტაციაში არ აღნიშნა ის, არ აღწერა ის რეალობა, რაც იყო ამ მიწისნაკვეთთან დაკავშირებით შექმნილი და ის, რომ აღნიშნული სტიქიის მომენტისთვის 2015 წლის 13-14 ივნისის სტიქიის მომენტისთვის აღნიშნული მიწისნაკვეთი არ ეკუთვნოდა ბატონ ნაზღაიძეს, მოსამართლე ნაზღაიძის ძმას. ეს დოკუმენტები საჯარო რეესტრის საიტზე არსებობს და ძალიან მარტივად ხელმისაწვდომია ნებისმიერი ადამიანისთვის. ის ეკუთვნოდა ბატონ თამეს. ეს ეკუთვნოდა 2014 წლის 3 იანვრიდან, ანუ მიმართვა განხორციელებულია 2013 წლის 26 დეკემბერს, ხოლო დარეგისტრირებულია 2014 წლის 3 იანვარს. ეკუთვნოდა სააქციო საზოგადოება საქართველოს ბანკს. აქვე მითითებულია გამყიდველი ზვიად ნაზღაიძე, მყიდველი სააქციო საზოგადოება საქართველოს ბანკი, ეს არის ვალდებულება და საბოლოო თარიღი ოფციის მითითებულია 01.07.2014. ანუ 1 ივლისს გაუვიდა ოფციის შესყიდვის უფლებას ვადა 2014 წლის, ეს არის ერთი წლით ადრე თითქმის სტიქიამდე და ეს ქონება გადაეცა საქართველოს სააქციო საზოგადოება საქართველოს ბანკს. ანუ რეალურად კი ბატონო, აი როდესაც მილიონ ლარამდე ქონებაზე ვსაუბრობთ, ანუ რეალურად ბანკს გადაეცა და არა ამ კონკრეტულ პიროვნებას? ანუ ამის შემდეგ არ ეს ნაკვეთი, რომელიც მდებარეობს ერეს ხეობაში 2014 წლის 1 ივლისიდან ფაქტიურად საქართველოს ბანკის საკუთრება სრულად და ამის შემდეგ უკვე 2015-ის 13-14 წლის სტიქიის მოვლენების შემდეგ, წელწადნახევრის შემდეგ რეალურად ხდება დედაქალაქის მერიიდან საკითხის, დედაქალაქის მერიიდან საკითხის ინიცირება საკრებულოში და დედაქალაქის მერია გამოყოფს 455,000 ლარს მოქალაქე ნაზღაიძისთვის, ეს გახლავთ მოსამართლე ნაზღაიძის ძმა, იმისთვის, რომ შეისყიდოს აღნიშნული მიწისნაკვეთი 240,000 ლარად, ხოლო დარჩენილი თანხა, როგორც საკითხში აღნიშნული, ჩაერიცხოს იმ ანგარიშზე, რომელსაც თვითონ მიუთითებს. და ამ შესყიდვის შემდეგ, როდესაც ეს ქონება იქნა გამოსყიდული საქართველოს ბანკიდან აღნიშნული თანხით, ამის შემდეგ უკვე გახდა, შედგა მონაცვლეობა და 550,000 ლარად ღირებული მიწისნაკვეთი ვაჟა-ფშაველას მეხუთე კვარტალში, მინდელის ქუჩაზე მიმდებარედ, ეს გახლავთ 5000 კვადრატული მეტრის ფართი მონაცვლეობით გადაეცა ბატონ ნაზღაიძეს. ანუ დედაქალაქის მერიამ აწარმოა მოლაპარაკება მოსამართლე ნაზღაიძის ოჯახთან, რომელი მოლაპარაკების შედეგადაც მოქალაქე ნაზღაიძეს გადაეცა აღნიშნული მიწისნაკვეთი და ეს ხდება 2016 წლის 30 ნოემბერს და ამის შემდეგ უკვე ხდება საკრებულოში აღნიშნული დოკუმენტაციის შემოტანა და აღნიშნული საკითხის განხილვა, ისე რომ რეალური ფაქტობრივი არსი ამ საკითხის არ არის მითითებული. ანუ ეს ყველაფერი ბატონ თამაზ, აი რაზე მიუთითებს ეს ფაქტები, რაც ჩამოთვალეთ ეს დეტალური ინფორმაცია ბოლოს ახსენეთ, რომ მოლაპარაკებას აწარმოებდა მერია მოსამართლე ნაზღაიძის ოჯახთან და შემდეგ საქართველოს შემოვიდა ეს დოკუმენტი, რომ მას გადაეცეს მიწისნაკვეთი. რაზე მეტყველებს ეს ყველაფერი? მოტივი ნათელია, ეს გახლავთ ფაქტიურად ქთამის გადაცემა, რაღაც მოსყიდვის ფორმა ალბათ, მაგრამ ეს არის უპრეცედენტო მოსყიდვის ფორმა, ეს არის ბიუჯეტიდან ფაქტიურად თანხის გადაცემა კონკრეტული მოქალაქისთვის, როდესაც ეს
მოქალაქე არანაირ კავშირში არ არის სტიქიასთან და წელსად ნახევრის შემდეგ დედაქალაქს მერიას ახსენდება. ძალიან მარტივი წარმოსადგენია, რომ დავით ნარმანია მიიღო დავალება. მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ ეს პირდაპირ ბატონ ივანიშვილისგან მიიღებდა ამ დავალებას, მაგრამ მისი გარემოცვიდან მიიღო დავალება, რომ აღნიშნული მოქალაქის აღნიშნული მოსამართლის ოჯახისთვის უნდა გაეკეთებინათ კონკრეტული შეთავაზება და ამის შემდეგ დაელაგებინათ დოკუმენტაცია ისე, რომ მოსამართლე ნაზღაიძის ოჯახს, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება რუსთავი ორის წინააღმდეგ, მიიღო აღნიშნული ქონება 1 მილიონი ლარი, თითქმის 1 მილიონი ლარი დედაქალაქის ბიუჯეტიდან. ჩვენი მოთხოვნაა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ესა ყველა ოპოზიციონერი საკრებულოს დეპუტატის, რომ ჩატარდეს საკრებულოს ხდომა და უახლოეს ხდომაზე განხილული იქნეს ინიციატივა, რომ გაუქმდეს აღნიშნული გადაწყვეტილება და შესაბამისად ეს ერთი როგორც ის ქონება, რომელიც 550,000 ლარად იქნა შეფასებული, მაგრამ ამ ქონების ღირებულება, საბაზრო ღირებულება გაცილებით მაღალია, ისევე ის თანხა მთლიანობაში 1 მილიონი ლარი დაუბრუნდეს დედაქალაქის ბიუჯეტს. ესე შესაბამისად თითოეულ თბილისს, რომელსაც ეს ახალი იყო. კი ბატონო, რაზეც თქვენ საუბრობთ, ეს როდესაც გააცანით, რა პასუხი მიიღეთ? საკრებულოს თავმჯდომარის კომენტარი ნახე, მე მისი განცხადება წავიკითხე, რომ ყველაფერი სამართლებრივად გამართულია. პრინციპში იგივე განცხადებას და განმარტებას აკეთებდნენ მერიაშიც, მერის მოადგილე როდესაც აკეთებდა ამ თემაზე განმარტებას, რომ ყველაფერი სამართლებრივად გასწორებულია და თქვენ რა პასუხი მიიღეთ? შეიძლება რომ მიიღოს ეს თქვენი წინადადებები განსახილვა მერის მოადგილის განცხადება იყო ძალიან არაადეკვატური და აშკარა იყო, რომ დაბნეულები იყვნენ და პასუხი არ ჰქონდათ ამ შემთხვევაში. მერის მოადგილემ განაცხადა, რომ სტიქიური უბედურების ზონაში არსებობს ინვესტორის დაინტერესება ამ გარკვეული მშენებლობის ჩასატარებლად, რაც ბუნებრივი აბსოლუტურად მიუღებელია. ეს აღნიშნეს კიდევაც საკრებულოს უმრავლესობის, ქართული ოცნების წევრებმა, რომ შეუძლებელია სტიქიური უბედურების ზონაში რაიმე საინვესტიციო პროექტი განხორციელდეს. დედაქალაქს მერიაში იყვნენ საკმაოდ დაბნეულები ამ პერიოდისთვის, როგორც ჩანს ასევე საკრებულოს დეპუტატების განცხადებით, უმრავლესობიდან, ქართული ოცნებიდან, პარლამენტიდან, ქალბატონმა ბესელიამ გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება, ჯაბა სამუშიას განცხადებებს მოუსმინეთ ჩვენი კოლეგის დღეს ასევე, როგორც ჩანს ქართული ოცნება არაპირებს რეალური ფაქტების აღიარებას. ძალიან სამწუხაროა ის, რომ ხდება კორუფციის დაკანონება მართველი პარტიის და ხელისუფლების მხრიდან. ეს იქნება, თუ ეს გადაწყვეტილება არ იქნა მიღებული, ეს იქნება ხელისუფლების მხრიდან კორუფციის დაკანონება და სამწუხაროა, რომ ჩემი კოლეგები უმრავლესობიდან, თუ ჩემმა კოლეგებმა მიიღეს ამაში მონაწილეობა, ეს იქნება ძალიან სამწუხარო ფაქტი, რადგან ყველა დოკუმენტაცია მეტყველებს იმაზე, რომ არანაირი შემხებლობა მოქალაქე ნაზღაიძეს, მოსამართლე ნაზღაიძის ოჯახის წევს არ ჰქონდა სტიქიის მომენტისთვის აღნიშნულ მიწის ნაკვეთთან და არსებობენ ადამიანები, თბილისელები, რომლებსაც რეგისტრირებული აქვთ არასაცხოვრებელი ფართები აღნიშნულ მიწის ნაკვეთ სიახლოვეს, სტიქიის ზონაში არიან მოყოლილები, მაგრამ დედაქალაქის მერია მათ არაფერს არ უნაზღაურებს რეგისტრირებულ არასაცხოვრებელ ფართებზე არსებობს საუბარი, მაგრამ წელწად ნახევრის შემდეგ გაახსენდათ მათ, ძალიან საოცარი რამ არის, გაახსენდა წელწადნახევრის შემდეგ, რომ დასაკმაყოფილებელი ყავდათ ოდესღაც ამ მიწის ნაკვეთის ფლობელი და 2013 წლის დეკემბრიდან უკვე ამ მიწის ნაკვეთის ფლობელი გახლავთ საქართველოს ბანკი. გასაგებია, ის თუ ეს შერჩევითი სამართალია, რომ დავშოთ ბევრი ადამიანია, კი ბატონო, გეთანხმებით, ვინც სტიქიისგან არის დაზარალებული და ჯერ კიდევ ელოდება ზოგი კომპენსაცია, ზოგი სხვა სახის დახმარებას, მაგრამ აი ამ კონკრეტული მიმართულებით გადადგა მერიამ ნაბიჯები და თქვენ ამბობთ, რომ თუ ეს ასე გაგრძელდა, არც განიხილა საკრებულომ და ასე დასრულდა ეს ყველაფერი, კორუფციის დაკანონება მოხდებაო. თქვენ რა ბერკეტი გაქვთ იმისთვის, რომ არ მოხდეს კორუფციის დაკანონება, იმიტომ რომ ბევრი ფაქტი ჩამოთვალეთ და რა ნაბიჯების გადადგმას აპირებთ სამართლებრივად? ცხადია იმისთვის, რომ არ მოხდეს, როგორც თქვენ ამბობთ, კორუფციის დაკანონება და მიაღწიოთ? ჩვენ ვაპირებთ სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელებას. ჩვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, პარტიას მოძრაობა თავისუფლებისთვის, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, ბატონი ირაკლი აბასიძე, გახდა თბილისის საქართველოს პროკურატურაში და მან შეიტანა უკვე განცხადება სისხლის სამართლის აღძვასთან დაკავშირებით, მაგრამ პროკურატურიდან ჯერ არანაირი გამოხმაურება ამ საკითხთან დაკავშირებით არ არსებობს.
ჩვენ ვაპირებთ დედაქალაქის საკრებულოში ამ საკითხზე მუშაობას, სხდომაზე ვეცდებით რომ დაუმტკიცოთ, აუხსნათ ჩვენს კოლეგებს უმრავლესობიდან ქართული ოცნებიდან, რომ ეს არის უკანონობა, ეს არის უპრეცედენტო კორუფციული ფაქტი, რომელიც კორუფციული ფაქტის უნდა იყოს აღკვეთილი და დაბრუნდეს 2016 წლის 23 დეკემბრის მდგომარეობა და ის თანხები, რომელიც უკანონოდ გაფლანგა დავით ნარმანიამ, დაუბრუნდეს თბილისელებს. გასაგებია, კარგი, და ბოლო შეკითხვა უნდა დავსვა, რადგან საუბრობთ ამ თქვენს ინიციატივებზე, წინადადებებზე და რუსთავიორთან დაკავშირებით ვისაუბრეთ ჩვენ გადაცემაში პირველ ბლოკში, მედიასთან დაკავშირებით, კონკრეტულად საზოგადოებრივმა უწყობაში მიმდინარე პროცესებზე საუბრობდით და მინდა რომ აი ბოლო შეკითხვა ამ თემაზე დავსვა, რუსთავიორის გარდა ის პროცესები, რაც მიმდინარეობს მედიაში ამ შემთხვევაში საზოგადოებრივმა უწყობოს გულისხმობ და ასეთი ნებათა ღელვა, დღეს ამ ყველაფერს დაემატა ის, რომ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ მთავრობა მიესალმება ამ პროცესებს და იმედი აქვს, რომ დარწმუნდება ვულია რომ ცივილურად წარიმართება პროცესები და თანამედროვე საინტერესო ტელევიზიას მიიღეთ. აი ამ ყველაფერს თქვენ თუ განიხილავთ რაღაცნაირად ერთ კონტექსტში, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ პოლიტიკური პარტიების ნაწილის, ასევე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელთა ნაწილის შეფასებები, რომ ხელისუფლება სურს, რომ მედიაზე დაამყაროს კონტროლი და ყველაფერს აკეთებს ამისთვის. ბუნებრივია 2016 წლის ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ბატონმა ივანიშვილმა, როგორც არაფორმალურმა მართველმა, მიიღო განუსაზღვრელი ძალაუფლება, მას ჰყავს კონსტიტუციური უმრავლესობა პარლამენტში და სამწუხაროდ იმის ნაცვლად, რომ ეს ყველაფერი გამოყენებული იქნა საქართველოს მოსახლეობის სასიკეთოდ, დაიწყო შეტევა მედიაზე, დაიწყო შეტევა სხვადასხვა მიმართულებით. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ეს რაც ხდება დღეს ქვეყანაში, ეს გახლავთ იმ არჩევნების გამოძახილი, როდესაც არაფორმალური მართველი უკვე უტევს არამხოლოდ რუსთავიორს, კერძო ტელევიზიას, კერძო ფლობელების ხელში არსებულ ტელევიზიას, არამედ საზოგადოებრივ მაუწყებელს. იქიდან გამომდინარე, მას არ მოწონს ეს ტელევიზია და წარუმატებელი პროექტი GDS-ის შემდეგ ერთი წლით უნდა დაიხუროს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელსაც თითოეული საქართველოს მოქალაქე იხდის თანხებს და ერთი წლის განმავლობაში უნდა დაიხუროს საზოგადოებრივი მაუწყებელი და მოსახლეობას არ ქონდეს ფტომა ობიექტურ სამართლიან ინფორმაციასთან. შეტევა ასევე სასამართლო ხელისუფლების მიმართ, ის მოსამართლეები, რომლებიც მორჩილებაში არ არიან გადასულები დღევანდელი ხელისუფლების მიმართ, ხედავთ რა მდგომარეობაში არიან, სხვადასხვა ბრალდებებია მათ მიმართ, წერილების გაგზავნა, დაშინების მცდელობა, ყოფილი ხელისუფლების მიმართ ხელის გაშვერა და ასე შემდეგ. ეს არის სუსის მეთოდები, ეს არის ის მეთოდები, რომლითაც ბატონ ივანიშვილი მართავს დღეს ქვეყანას, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს მეთოდები არ იმუშაობს, რადგან საზოგადოება ამას ყველაფერს ძალიან კარგად ხედავს. მინდა თქვენს წინასტუმარს, ბატონ რამას პატივისცემის მიუხედავად, გამოვეხმაურო და უთხრა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ფული ჯოჯოხეთს ანათებს და ქვეყნის არაფორმალურ მართველს უზარმაზარი შესაძლებლობები აქვს ამ კუთხით, აი თუნდაც კონკრეტული მოსამართლე ნაზღაიძის შემთხვევა, ამ შემთხვევაშიც მისი დაკმაყოფილება ხდება დედაქალაქის ბიუჯეტიდან, ისევ და ისევ თბილისელების გადაწყვეტილების ფონზე. მარტივადაც შეიძლება და დაუშვათ თუ ასე ამ საკითხების მოგვარება, ვიდრე ასე დროში გაწევა ამ სასამართლო პროცესებისა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ თამას, კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. თამას შოშიაშვილი, საკრებულოს ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრი, საუბრობდა. მე გემჩნდება ვითხე სამი ბარიერი დასრულებულია, ჩვენ პირდაპირ ეთერში ორშაბათს დავბრუნდებით ნახვამდის.